Το πρέπει ήταν ακάλπεδο. Το τράμε την κάμερα και μου παρέσει τη λίτρα εδώ, και ακάλπεδο. Μαγρά, εις κακάλπεδο το κουέ, μα έτσι άρα κόπτεντε. Αμητό μη του λεβουλικό μας πετσνάζει καμό, εις αφέστα, καϊτάτσις, τον οκμεβιντά, ζογκάνετς, τον βιουλετίνε. Μαγρά, τσιόν τσι τζάλα το βαγαούτσι, θα αμητό μη σκόλα περικατάρβεται, τα οπεξιδεύτα, τσράω πανί τσάιση. Гамотзиебас гавагзелебда гони миват том батон мишхел саакашвила том магис метитебит ко полопе акетгес медицинас процентери деген эмедем шиасрула да кодвас кодис кодва шиасрула магзам келеба эс полопе медицина варебис ахелебис ки вицоде да ре моит мокон мара анго интересен мара ай там тордеба сарчелеби да кола колапрес давдет там ано апиратро самартлебриват ки самартлебриват Далте цивилни формации, то бери формации, то куди са нам што му леби цикме, соти са нам што му леби цикме, спецнази цикло на цикле, бермарицо да раупирица зиме, то ме ти оди мара, бермарицо. А хитан гаум ти ерове, да хле шули цели згано ваше ми, ама се го нароби, гави цел од яке дана чамо ви доде, я нари маски да вара, варца чамо и дакро да бе, да аше беше, да ми том, амбициури президенти ко залеа. Магас гонем телекоана тавсеа тел халке магас еко за игре цара. Ано пикрот ром мис рац мохта 1 октомбрс иго конкретуа да ям сакетхებს то кофта. Ну, принципши майц тавсе принципиолу ри сак амбиция ро ай року мели давен да рато шубия да да сети пировнеба то да аватхопи пировнеба. Бери тут да жереули аватхопи. Ну, макина гаунди рари хоро пи ак ხაშულებს შეპიდა რომ შემდეგ წელიწადს ხაშურის წელიწადს გამოაცხადა ბიუჯეტსაც რაღაცები 30% მომემატა ძლევანდელთან შედარებით რომ ძების ტიკეტებს დაიწერო რომ ხაშურის დაენახვებინათ მაგრამ ახლა მე ხაშურში სამჯერ ვიყავ გენჯი და სამჯერ ოპოზიციაში ვიყავ და ხაშურს ყოველთვის ხარე დაუჭერ რა რაც გუშინელი და იმ პრივატული მათე განცხადებები იმაზე ვიყავ მეთითებული რომ რაღაც აი თვითონ ჩვენ რაღაცას ვაკეთებით რომ ჩვენ საერთოდ აი შეიძლება როცა სპეცნაზი მაგათი ყო პოლიცია და კუდი მაგათ არაშობდა მთელი პროვოკაცია მაგათგან იყო და იარაღის სიარულე ხოლმე მითხომ ეს თუ ჩვენ ასე პროვოკაციას ვაკეთებთ მაშინ რატო დაიჭიდეს ხალხი ვინმე თუ არის ფაქტი და დაჭერი ეს განცხადები რაღაც მიზნას შეწონიათ არის რომ რაღაცა პროვოკაცია კიდე მოაწყონა კიდე გაზრდა და მაგრამ თუ ჩვენ აი უბრალოდ უყურეთ რომ არ არის და თვალი არ იყოს რაღაც გარეთ არ იყოს რომ გასულთანეთ რომ პროცესება არ მოხდეს. თქვენ თუ შეხვედრი ხართ აი ამ ხნის განმავლობაში თქვენს ოპონენტს ნაციონალური მოძრაობიდან თუ იცნობთ პირადად? პირადად პირადადაც ვიცნობ და ძალიან კარგად მითხოვდეს ჩემთან იყო ხოლმე 2000 წლიდან და სამ 2004 წლამდე სამ ხელისუფლებასთან ჩემთან იყო ხოლმე ჩემთან მუშაობდა ხოლმე. ეს ყველაფერი მე გაუკეთებია რაც კი გააჩნია და რაც არა. ამიტომ მაგასთან მე ერთი თვის წინ არჩევნებად თელახევით ადრე შევხვდი მაგ პიროვნებას და ვუთხარ ბაჭოებს კი შენ სიკრიბეზე მეც მარა ცოტა ფრთხილად და სუფთად იმუშავებად კი არაფერი არ უხდეს საშუალში შენ რა დგინდა მე ხარ შენ რა დგინდა საშუალში მე მითონი და რო ეს ხელისუფლება წავიდეს მაგრამ შენ რა დგინდა გავაფრთხილე რაც მაგან დააშენა ხაშურში მეკონი საპატიებელი არ არის და მეკონი პასუხებაში არ არის. თუ ვერ მოკრები, ვერ მოკრები, რომ კი პასუხებაში მისაცემია და მე ახაზე სამი ასეთი კომპლეტოდ რა არა დანიშნული. რა დანიშნული გაყალბება და ეს სპეციალური შემოყვანა და ხალხის ეს ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ის უშუალო დავალებით მოხდა? მე მასალა დანაშაულებით არის თვითონ პირად ხაშურელია და აქ დაბადებული გაზრდილია და მშობლები აქ არის და მაგას ეგარ მაგ ეკეთებდა ხაშურელ ხალხისთვის.
აღარ გაიგეთა მაგრამ მაგას მეცნაზე შემოვიბანე და რეზერვის პერიოდს და ცემსადენი გაზი გავუშვა სახლა და მოახლა მაგე პასუხში მეტომ ეს ერთმა პიროვნება მოიცნო რომ იმამეს ექსპერტიზის დასაცმელში და ერთ-ერთ პიროვნებას რომ დაარტყა მან იღაბი ჩამოსტა და ის განცხადება და ისიც შივის ის პიროვნება ანუ აპირებთ რომ იყვეთ ამ საქმეში. მე ახლა თვითონ მეხაშულებს წარმოაპატიებ, თუ ვიღაცა პასუხობაში არ მეც და რაც მეხაშულში მოხდა, არც საქართველოს არც რაიონში არ მოხდა, ამიტომ ანუ ის რომ მოხსნა გუშინ თავისი კანდიდატურა, რას ნიშნავს თქვენი აზრით? ეს იყო კიდევ ერთი პროვოცირება იმისა, რომ აი ვითომ არჩენები დამთავრდა და დღეს ხალხი არ მომსვენო არჩენებს. და მე რო ვთქვა, აი მე რო ვთქვი რომ არჩენებზე არ აღარ ვიხსნი ჩემ კანდიდატურას, აი ხალხი იმდომ არ მომდა, თუ ისე ჩემი ხალხდამჭერები. ეს რაღაც სიბინძურია კიდე ჩადება. ერთი დღეთ ადრე რომ მოეხსნა არჩენები, კიდე ჩადება, როცა განცხადება გააკეთა პირველი ზეწოლის რაღაც. არჩენები რა ჩატარდებოდა. მაგრამ მაგან კიდე თავისი ბინძურია როდესაც ხელისუფლება და კიდე სიბინძურე ჩაიყარა. რატომ არა ძალავაზე ხალხი შეეწუხა? მოიხსნა ცოტა ერთი ორი ადრე დამთავრდა და საჩვენება და საარჩევნო უბნებს საკვები თქვენ გაგზავნით ხო როგორც თქვენს კომისიის წევრებმა რომ ბატონო ვალენ გაგამგზავნაო ჩვენთვის აა არ გაქვთ კი პასუხი ამას ეს პასუხი არ არის შეიძლება თვითონ არ არის თქვენი შეხედვის ბატონო არ შეიძლება თქვენ მოგააკეთოთ ესეთი გან თქვენი უშუალო დავალებით რამის ხوار დაამატეთ კიდე სხვა არის